უკვე რამდენიმე დღე არაც ყურადღების ცენტრშია საერთაშორისო პარტნიორებში საქართველოში მიმდინარე პროტესტი და ყველა აკვირდება თუ როგორ ვითარდება ეს პროცესები. ჰელსინკის კომისიის თანათავმჯდომარემ ბენ კარდინმა, სენატორმა როჯერ ვიკერმა და ჯონ კორნინმა გაავრცელეს განცხადება, რომელშიც პირდაპირ ამბობენ, რომ ქართული ოცნების მიერ გზა ნამდვილად არ მიდის ევროკავშირისკენ, არამედ ეს არის ის პარტია, რომელსაც მიჰყავს ქვეყანა რუსული სტილის ავტოკრატიისკენ და ქართულ ოცნებას სენატორები პირდაპირ მოიხსენიებენ სახიფათო რეჟიმად. ასევე ახლა უკვე სენატორები, მათ შორის ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე ჯო ვილსონი, რომელმაც ცალკე გააავრცელა დამატებით განცხადება, პირდაპირ მოუწოდებენ სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ მათ გადადგან ნაბიჯები იმისთვის, რომ დაისაჯოს ყველა, ვინც ქართველი ხალხის მშვიდობიანი პროტესტის და არჩევნების უფლების დარღვევაზე არის პასუხისმგებელი. ქართული ოცნების გადაწყვეტილება უარი თქვას ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებებზე სრული ღალატია ქართველი ხალხის ცხადი და აბსოლუტური სურვილისა. იცხოვრონ ევროპული ღირებულებებისა და ინსტიტუტების გარემოცვაში. ასე იქცევა არა ის მთავრობა, რომელიც დემოკრატიული რეფორმებისა და პლურალიზმისკენაა მიდრეკილი, არამედ სახიფათო რეჟიმი, რომელსაც საქართველო რუსული სტილის ავტოკრატიისკენ მიჰყავს. ეს ხმედებები უხეშად არღვევს დემოკრატიის საერთაშორისო ნორმებს და ძირს უთხრის ქართველი ხალხის ლეგიტიმურ მისწრაფებას. ჩვენ კატეგორიულად ვგმობთ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ განხორციელებულ ძალადობას. სენატორები და კონგრესმენები ძალიან მკაფიოდ აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, რომ არ უნდა ეპატიოს ივანიშვილის რეჟიმს ის ყველა ნაბიჯი, რომელიც გადადგა დემოკრატიის და ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ. ბუნებრივია, ამ ფონზე ყველაზე დიდი მოლოდინი არსებობს სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართ და მოლოდინი იმისაც, რომ სანქციები უნდა იყოს ძალიან მალე მიღებული. სახელმწიფო დეპარტამენტში გმობენ ძალადობის სერიას, რომელიც ხუჩებში მოაწყო ივანიშვილის რეჟიმმა და მისმა საპოლიციო რაზმებმა და ამბობენ, რომ აუცილებელია დაცული იყოს თავისუფალი გამოხატვის უფლება. ამ ფონზე ასევე სახელმწიფო დეპარტამენტიდან მოვისმინეთ განცხადება, რომ ისინი არაანონსებენ წინასწარ სანქციებს, არამედ პირდაპირ დგამენ ნაბიჯებს და ყოველდღიურად განცხადება განცხადებაზე მოდის, რომ ქართულ ოცნებას შეახსენონ, რა არის დემოკრატია. ჩვენ ქართველი დემონსტრანტების წინააღმდეგ პოლიციის მიერ ძალის გადამეტებულ გამოყენებას ვგმობთ. ისინი ცდილობენ მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება გამოიყენონ, მათ შორის მშვიდობიანი პროტესტის შესაძლებლობა. ამერიკა ჟურნალისტების დაკავებისა და მათზე თავდასხმის შესახებ ცნობებით ღრმად შეშფოთებულია. გვჯერა, რომ თავისუფალი პრესა დემოკრატიული სისტემის ქვა კუთხეს წარმოადგენს. ჩვენ ყველა მხარეს მოუწოდებთ, რომ საპროტესტო აქციების მშვიდობიანი ხასიათი უზრუნველყონ და მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას, რომ კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები მკაცრად დაიცვას. ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად მოქმედებაზე არის გადასული ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, რომლებიც ცალკეულად იღებენ გადაწყვეტილებებს ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. გერმანია, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოს ამ მთავრობასთან არანაირი ახალი პროექტის დაპირება ან მათი განხორციელება არ მოხდება და მათ შორის არ გაფორმდება არც ესხის ხელშეკრულებები. ეს არის გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების სამინისტროს განცხადება. მათ შორის გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა ძალიან ღიად და მკაფიოდ თქვა, რომ მიმდინარეობს ყველანაირი თანამშრომლობის გადახედვის რეჟიმი ახლა და არავინ არაპირებს, როგორც ჩანს, ქართულ ოცნებასთან ამ პირობებში რაიმე ტიპის თანამშრომლობას. ამ ხელისუფლების პირობებში განვითარების დარგში თანამშრომლობის იმპლემენტაცია აღარაა შესაძლებელი. საქართველოსთან ყველანაირი თანამშრომლობა გადახედვის რეჟიმშია. საქართველოსთან არც ერთი ახალი პროექტის დაპირება ან განხორციელება არ მოხდება და არც სესხის ხელშეკრულებები გაფორმდება. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების სამინისტრო უფლებას იტოვებს, რომ ჩვენს ევროპელ და საერთაშორისო პარტნიორებთან კონსულტაციის შედეგად შემდგომი ზომები მიიღოს.
საერთაშორისო ორგანიზაციებიც აკვირდებიან მიმდინარე პროცესებს. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესმა კომისარმა ვოლკერ თურქმა გაავრცელა განცხადება, რომელიც მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რომ ძალადობა აღარ მოხდეს დემონსტრანტების წინააღმდეგ და გამოხატვის და შეკრების თავისუფლება იყოს დაცული. ისინი აკვირდებიან, თუ რა მეთოდებს იყენებს ივანიშვილის რეჟიმი აქციებზე ქუჩებში დარბევის დროს. ასევე ეუთოს სამხრეთ კავკასიაში წარმომადგენელმა გაავრცელა განცხადება, რომელიც ამბობს, რომ შეშფოთებულია ოქტომბერში ჩატარებული არჩევნების შემდგომ განვითარებული ყველა პროცესით.